이름하고 배안 나오고 에스 위스가 다 해가라. 사카트웰로 룩치타와라오 람데미 카우수카나라오 오이 오이 다하르와 이라마와 헤히트나도시왓 살림체바우가나오 오이 오이 다하르와 이라마와 레지덴닷 아위치엣 파리젤리 부팔라오 오이 오이 다하르와 이라마와 진자슬라롬 다와비렛 마신 다그와스 투가라오 오이 오이 다르와 이라마와 다광 시라마와 모과 지라마와 다쇼인 다과브라와 ხალხის ხვეწნა მუდარაო მისი ფული შეინახა ჩვენი გასუხარაო ჩვენ სამოთხეს პაწაწინას ძირი გამოუთხარაო სანამ შენსას მოადგება ღმერთო რამე უთხარაო ოი ოი დაარვა ირამალა დაგვამცი რამალა მოგვაჭი რამალა გაჩვენ დაგვაბრალა ებიდან შემოთვალა მუქარაო არციკიდან არისვენებს ხითხი და დამზუქანაო კორონამ რომ დედამიწას თავზე გადაუარაო კიდევ კარგი აღმოგვაჩნდა ლაბორატორ ლუგარაო აქეთ ნაცია ბობოკდა კოკოლა და მუქარაო გოცირიძემ პარლამენტში ვოცკი მიაბუქარაო ოპოზიცია თუ ხვდება ნეტ დავბიძო მუხდარაო ადრე ერთად ბეში იყვნენ ახლა გაყვნენ დუბარაო ირამალა ქვეყანაო ეს ვის გადაეღარაო